კლიფი საჯარო ჩვენ არ ვამჯობინებთ დუმილს საუბრობთ ყველაფერზე რაც ჩვენ ცხოვრებაზე გავლენას ახდენს ჩაერთე მოიფიქრე და ინტერესი მოგვაწოდე იდეები და თემები კლიფი საჯარო ჩვენ საუბრობთ ყველაფერზე მსვენელებო შესრულდა 15:10 რაც იმას ნიშნავს რომ რადიო ძველი ქალაქის ეთერში გადაცემა გრიფით საჯარო მე კი მისი წაუყვანი ქედის ვარანძე მოგესალმებით დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არასრულწლოვანთა აზარტულ თამაშებზე მოკიდებულება. როდესაც ამ თემაზე მუშაობდი და მოვიძიეთ ინფორმაცია, აღმოჩნდა, რომ ქუთაისში არსებობს ესეთი სამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც კონკრეტულად ამ თემით არის დაინტერესებული და რამოდენიმე თვე არის, რაც ამ პროექტზე მუშაობს. შესაბამისად ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები არიან სამეცნიერო ინტელექტუალური კლუბი თაობა დიალოგის არასამთავრობო ორგანიზაცია ორგანიზაციის წარმომადგენლები ჟურნალისტი გვანც თოთაძე და იურისტი კიტელის სახელმწიფო უნივერსიტეტის მოწვეული დოქტორანტი თამარ ხურციძე. მოგესალმებით სტუდიაში მობრძანებისათვის. და პირველ ახლა ჩვენი რადიო მსმენელებისათვის ალბათ საინტერესო ეს თემები ეს არასამთავრობო ორგანიზაცია ახორციელებს ორ პროექტს. აქედან ჩვენთვის ალბათ ესეთი გამოხატვები და ძალიან მნიშვნელოვანია პროექტები ანტიბეთია არასრულწლოვანთა აზარტულ თამაშების წინააღმდეგ მიმართული პროექტები და last call გივი არასრულწლოვანთა მოზარდების ფსიქოლოგიურ სამართლებრივი და პედაგოგიური კონსულტაციას ეხება ეს პროექტი. სანამ პროექტებზე გადავალ ძალიან მნიშვნელოვანი თემა ესე რომ თქვა ისეთი აზარტული თამაშები ბოლო წლების განმავლობაში რაღაც პრობლემური და ტკივილიანი პრობლემა გახდა საზოგადოებისათვის. თუმცა ეს ახლა არ დაწყებულად და ეს პრობლემა საუკუნეების წინ მოდის და სათავეს ჯერ კიდევ იღებს რამდენიმე საუკუნის წინ. ალბათ რადიო მსმენელებისთვის საინტერესო იქნება თუ შევახსენებს ვეთ რომ პირველი თანამედროვე გაგებით კაზინო გაიხსნა 1765 წელს პარიზში. კაზინოს გახსნის ნებართვა საფრანგეთის პირველმა მინისტრმა კარდინალმა ჯულიო მაზარინიმ იმისათვის რომ შეესო ლუდოვიკო XIV ხაზი და აქვე დავსვენ რომ ჩვენი სახელმწიფო ბიუჯეტის 1% ზუსტად ამ აზარტული თამაშობებიდან შედის ვინაიდან საგადასხადო კოდი
კოდექსში ამ აზარტულ თამაშებზე განსაკუთრებული სხვა ტარიფებია და შესაბამისად ჯარიმებიც მეტია ვიდრე სხვა დაუშვათ მეწარმეებს. სწორედ მაგ გაიგონს ფლიომ რომ ჩვეულებრივი კარტის თამაშების გარდა არსებობდა თამაში რულეტკაზე. თამაშებში შორის ერთ-ერთი გავრცელებული ლეგენდის თანახმად რულეტკა გამოიგონა ცნობილმა ფრანგმა ფილოსოფოსმა და მათემატიკოსმა პასკალმა. იგი სრულებითაც არაპირებდა აზარტული თამაშებისათვის მოწყობილობის შექმნას, უბრალოდ მისი გამოგენება გამოიყენეს ადამიანებმა, რომელთაც გააჩნდათ არა მეცნიერული, არა კომერციული ალბო. მეორე გავრცელებული ლეგენდის თანახმად, პარიზელმა ფრანსუა ბლანმა სულ მიიტა შმაქს სრულეტკის საიდუმლოსთვის. ამის დამამტკიცებლად მოჰყავთ რულეტკის ყველა ნომრი ჯამი, რომელიც შედგება 666. რულეტკის ბორბალი, რომელიც თავიდან ტრიალებდა, გაჩერდა 1789 წელს, როდესაც საფრანგეთის რევოლუციის დროს მთავრობამ გამოსცა ბრძანება, რომლის მიხედვითაც კრძალებოდა ყველა აზარტული თამაშები. აი, ნაპოლეონის სათავეში მოსვლის შემდეგ სათამაშო სახლები კვლავ გაიხსნა, მაგრამ მათ დიდხანს არ მუშავია. 1829 წელს საფრანგეთის ყველა სათამაშო სახლი კვლავ დაიხურა, მაგრამ ამ დროისათვის რულეტკა უკვე გავრცელებული იყო მსოფლიოში. 1861 წელს ფრანსუა პლანი ხსნის პირველ კაზინოს მონაკოში. მაშინ, როდესაც 1873 წელს დაიხურა უმეტესობა ევროპული სათამაშო სახლები, მონაკო ხდება სათამაშო ბიზნესის ოფიციალური დედაქალაქი. ეხლა ამ ზან ისეთი დიდი ისტორია და მაყურებელს აღარ შევაწყენ თავს, მაგრამ აი ამ დაავადებას ესე ვთქვათ, ქვია ლუდომანია. ლუდომანი იგივე აზარტული თამაშების მოყვარული ადამიანი ჩვენს ქვეყანაში მოგეხსენება ძალიან კარგად, რომ მრავლად არიან. იშვიათად მოიძებნება ადამიანი, რომლის გარემოში აზარტული თამაშების მანიაც შეკრული ერთი ადამიანი მაინც არ იყოს. სამწუხარო ის არის, რომ ლუდომანი დაავადებული ადამიანი ხშირად მთელი ფინანსური რესურსის დაკარგვის სანაცვლოდ იღებს აზარტით მინიჭებულ სიამოვნებას. ხშირია ფაქტები, როდესაც მოთამაშეს უძრავი თუ მოძრავი ქონების გაყიდვით აღებული ფული წაუგია კაზინოში და თვითკლუბით დავსრულებია სიცოცხლე. ალბათ ყველაზე მეტად სამწუხაროა ის ფაქტი, რომ ამ ლუდომანით შეპყრობილი არიან არასრულწლოვანები, პატარა ასაკის ადამიანები და შესაბამისად ჩვენი ქვეყნისათვის პრობლემა ეს. აი,
ეხლა უკვე თქვენთან გადმოვალ კითხვით კვანცა. აი ეს პროექტი ტიბეტი. აი საიდან მოდის ეს იდეა? რატომ გაგიშდა დაუშვათ აი ეს დაგეწყოთ არასულ წონებზე და ამ თემაზე გაგეკეთებიათ პროექტი და დაუშვათ არა სხვა თემებზე. და აი განსაკუთრებით ქუთაისში როდესაც დაიწყეთ. პირველ რიგში მოგესალმებით და მე ჩვენს რადიომსმენელს სამადლობა მოწვევისთვის და დაინტერესებისთვის. ძალიან ასე ძალიან საინტერესო ეს პრესტიჟი, რომელიც თქვენ ახლა გააცნეთ ჩვენს მსმენელებს და მეც მოკლედ ვიტყვი ანტიბიოტიკის პრესტიჟის შესახებ. ანუ რადიო პროცესა და თავად დიალოგი სამ დავიწყოთ ამ პროექტს, მაგრამ მე ჩაში გასწესო ერთას მეცად ახორცელებდი პროექტს, რომელიც იყო ფიანი სახელმწიფოს კოლი რომელიც სიტუაციებდა სტრონების ხმობას კონსულტაციებს, რომელიც იყო ასე ვთქვა დაცული იყო კონფიდენციალობა და ნების შეძლო და ფსიქოლოგისთვის, იურისტისთვის, პედაგოგისთვის და მიმართა კონსულტაციებს და ასე შემდეგ. ანუ უმრავლესობას ძალები კაცრავად უმრავლესობას რომელიც შემოდიოდა ეხებოდა სწორედ აზარულ თამაშებს და არასრულწლოვანები, კონკრეტულად კი არასრულწლოვანებს, რომელიც უკვე დაინტერესებული იყვნენ ამ აზარტული თამაშებით და გამომდინარე ჩვენ გადაწყვეტეთ, რომ დავაკეთოთ რაღაც პროექტი, რომელიც ათვისე დაიხმარება და შეამცირებს არასრულწლოვანთა აზარტულ თამაშში ჩართულობას, ჩართულობის რიცხვს. და წერეთ პროექტი და ძალიან გავხარდა, რომ ეს პროექტი დააფინანსა ჩეხეთის საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციამ ნეხნუცი და ჩეხეთის საერთაშორისო სამინისტრომ მათი მხარდაჭერის სწორედ ჩვენ დავიწყოთ ორი წინა პროექტის განხორციელება და კიდევ ვაგრძელებთ კიდე ძინა გვაქვს რამდენიმე თვე და ფიქრობთ რომ კარგ რეზულტატს დავდებთ. ძალიან კარგი. ანუ მე პირად ვიტყოდი რომ ძალიან კარგია, როდესაც სხვა სახელმწიფოს საგარეო საქმეთა სამინისტრო ფინანსებს, მაგრამ მე მოხარული ვიქნებოდი თუ ჩვენი ქვეყნის სამთავრობო სტრუქტურები და ფინანსებიდან აი ამ საკითხის მოგვარებით და საერთოდ ჩვენი სახელმწიფო დაინტერესდებოდი. ანუ ეს ცოტა სხვა თემა და საკამათო აი ისიც რომ საერთოდ ხა თემას რო არ ავწდე საუბარი იმაზეც რამოდენიმე თვის წინ აი გრძალოს თუ არა საერთოდ აზარტული თამაშები და ეს საკეთე თემაა, მაგრამ
აი ამ თემაზე რომ ვისაუბროთ ზუსტად ანტიბეტზე და თქვენი საუბრით ანუ საიდან გაჩნდა ეს იდეა და პრობლემა არსებობდა მაგრამ ანუ რა არის მიზანი ყველაფრის ამ პროექტის აი სამართლთან გესალმებით მესალმები ჩვენ ფასმენს და ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ მოწვევისთვის თემით დაინტერესებისთვის რა შეიძლება ახლა შეკითხოს რა გახლავთ ამ კამპანიის მიზანი ესე იგი კამპანია ანტიბეტის მიზანია წარუდგინოთ ჩვენ პარლამენტს რეკომენდაციები აზარტულ თამაშებთან დაკავშირებით კანონო პროექტზე მომუშავე ჯგუფებს უფრო ზუსტად რომ ვთქვათ რათა მოხდეს აზარტულ თამაშებთან დაკავშირებული საკითხების სწორი სამართლებრივი რეგლამენტაცია და ასევე პროექტის მიზანია გავაფრთხილოთ საზოგადოებამ უფრო ზუსტად კი მოზარდები შევახსენოთ თუ რამდენად მავნე ჩვენა აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულება. ეს გახლავთ ჩვენი კამპანია. აი, როდესაც როგორც ფსიქოლოგები ძალიან ხაი პარლამენტთან რეკომენდაციებს უფრო ვისაუბრებთ, აი ფსიქოლოგები შეჯერდნენ იმას, რომ აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულება ეს არის ჩვეულებრივად ქრონიკული დაავადება. ხო, როგორც ნარკოტიკული საშუალებების რამდენ ჯერმა გასაცილებლის შემდეგ ადამიანი ხდება მასზე დამოკიდებული, ასევე არის აზარტული თამაშების შემთხვევაში. აზარტული თამაშების დროს ადგილი აქვს არაქიმიური დამოკიდებულების ფორმას, ანუ ფსიქიკურ მიჯაჭვულობას. როცა ადამიანი თავის ქცევას ვეღარ აკონტროლებს, დამოკიდებულების დროს ადამიანის ორგანიზმი ეჩვევა ამ თუ იმ პრეპარატს ქიმიური ნივთიერებას და ხდება მასზე დამოკიდებული. უკონტროლო ქცევას ეწირება ადამიანის ცხოვრების სხვა ღირებულებები. აზარტული თამაშები დაკავშირებული რა თქმა უნდა ფინანსურ დანახარჯებს და ამედეგად ადამიანი მიდის ფიზიკურ ბანკროტებში. თამაშებში ჩათრეული ადამიანი კარგავს საცხოვრებელს, სხვა მატერიალურ ღირებულებებს და საბოლოოდ მიდის სულიერ განადგურებამდე. თამარ, აი, როდესაც საუბრობდით ამ მიზანზე, საინტერესოა, ვიცით, თუ არსებობს კანონი, მაგრამ რეკომენდაციები გაქვთ კონკრეტული, მაგრამ ანუ სხვა მხრივ, აი, როგორ ეხმარებით ეს უწოდოს ინფორმაცია თუ რაოდენ ცუდია ეს ყველაფერი, ხო ალბათ ოჯახშიც მიდის ხო საუბარი ამაზე, რომ არ შეიძლება აზარტული თამაშები და ზოგადად, მაგრამ აი რაღაც კამპანიები უნდა იყოს, მე ესე ვფიქრობ, იგივე სკოლებში, იგივე აღზრდილობებში, რა თქმა უნდა, ესე იგი ჩვენ
პირებს გასვლებს ამ სკოლებს შეხვედრებით სიგეგმება პარლამენტთან მინდა გითხრათ ამ პროექტთან დაკავშირებით ჩვენ შეხვედრა გვექნება არასამთავრობო სექტორთანაც მოქალაქეებთან და ეს ყველაფერი ერთობლივი თანამშრომლობის მიზნით თქმა უნდა ვაპირებთ თანამშრომლობას მერიასთანაც და აი აუცილებლად ველი მხარდაჭერას ისგანაც მინდა გითხრათ რომ აი რეკომენდაციების შევეხმეთ ახლა და რეკომენდაციების წარდგენასაც ვაპირებთ რა თქმა უნდა პარლამენტში ანუ ერთ ჩაგეკითხებით რომ ანუ თქვენ ფიქრობთ რომ საკანონმდებლო დონეზე უნდა მოგვარდეს ეს პრობლემა რა თქმა უნდა მე მინდა კანონში უნდა შევიდეს ცვლილება თუ ანამდე შეგვიძლია ჩვენ რაღაც გავაკეთოთ არა მოგახსენებთ ხოლმე ჩვენ რა თქმა უნდა სათამაშო ბიზნესის მარეგულირებელი საკანონმდებლო აქტები გვაქვს მაგრამ არ ერთი მუხლი ესეთი რომელიც უნდა შეიცვალოს ახლით და ან მოხდეს უკვე არსებული შეცვლა მე მინდა რამდენიმე მაგას შევეხო განსაკუთრებით ესეთი კანონი არსებობს კანონი ლატარიების საზარტული და მონგებიენ თამაშობის მოწყობის შესახებ და შევეხები უშუალოდ აი ადგილმდებარეობასთან დაკავშირებით ეს არის კანონის 35 მუხლი ბატონო რომელიც გვეუბნება რომ დაუშვებელია ლატარიების აზარტული მონგებიანი თამაშობების მოწყობა საბავშვო სამედიცინო და საგანმანათლებლო დაწესებულებებში ბიბლიოთეკებში მუზეუმებში და ასე შემდეგ მაგრამ მე მინდა რაზე გამახვილო ხა ჩვენ ყურადღება ნუ ეს ისეთაც ამ მუხლის ფუნქციას დაუტვირთოს მე პირადად ვერ ხედავ იმდენად ამდენ ეს არის აქსიომა უბრალოდ აი საგანმანათლებლო დაწესებულებებში სკოლებში ბაღებში და ასე შემდეგ და უნივერსიტეტებში ისედაც ბუნებრივია რომ არავინ არ გახსნის ამ სათავშო ბიზნესის დაწესებულებებს ამიტომ მე ფიქრობ რომ ეს იქნება უმრობესი მოახდინოთ ამ მუხლის ფორმულირება იმ დაკვირად საერთოდ ავკრძალოთ სკოლების ფინდები ტერიტორიაზე მსგავსი აზარტული თამაშის დაწესებულებები მომწყობი დაწესებულებები და გადავიტანოთ ეს დაწესებულებები სადმე ქალაქ გარეთ ტერიტორიაზე როგორც ეს სხვა ქვეყნებში იგივე რუსეთში იგივე იტალიის მაგალითზე მოხდეს ესე და ერთხელ და სამუდამოდ მოაქვეყნოთ ეს პრობლემა განვითარდეთ ეს სპორტში გამოდის სკოლიდან ხდება ეს ტოტალიზატორი კაზინო გვერდის ლომბარდი და რო პროვოცირება ხდება ბავშვის რო ითამაშოს დაუნებურად შევიდეს და წაგოს გასაგებია ანუ ეს არის პრობლემა ანუ თქვენი პოზიცია არის ის რომ მიმდებარე ტერიტორიაზე საგანმანათლებლო დაწესებულების აღნიშნული დაწესებულებები არ მდებარეობდეს ანუ კანონში დიახო შეიძლება უკაცრავად დავამატო აქ რა
რატომ ადგილმდებარეობასთან დაკავშირებით ჩვენ კვლევას ვერ დავაკეთებთ, ტენდენციას ვიკვლევდით, როგორი იყო აზარტულ თამაშთან დაკავშირებით. ხო, ეს საინტერესოა, ნამდვილად ძალიან საინტერესოა და ტენდენციას ვიკვლევდით, როგორი იყო და მქონდა ესეთი გეგმა, რომ სკოლაში შევიმუშავებ სპეციალური კითხვები, მუშაობდა ფსიქოლოგი, იურისტი, პედაგოგი, ყველა ჩართული იყო და ჩვენი ჯგუფის მიერ ისინი მომზადდა ეს კითხვა და როდესაც ჩვენ მქონდა ეს გეგმი, რომ ექვსი სკოლიდან სამი უნდა ყოფილიყო ესეთი სკოლა, რომელიც ახლოს იქნებოდა ამ სამაშობლის წესებულებთან, სამი შედარებით მოშორებით, მაგრამ პრობლემა გაჩნდა, აღმოჩნდა იმაში, რომ ვერ ვიყვებ ჩვენ ფაქტიურად სკოლა, რომელიც მოშორებით იქნებოდა ამ სათამაშობლის წესებულებებს. განგრძნობთ ეს იქნებოდა ტოტალიზატორთა კაზი. Ну, ერთი გაჩერება ეს არ არის შორი ფაქტიურად ბავშვისათვის და მეთქვით ეს ქუთაისში, რომელიც პატარა ქალაქია, მოიხსენებათ. და აქედან შემდგომ გადავხედეთ ამ თანამდებობას და აქედან გამომდინარე გაჩნდა ეს იდეა, მით უმეტეს როცა ადგილობრივი თვითმმართველობის კომპეტენციაში შედით, ამ ესე იგი კანონში, რადგანაც იმ კანონზე რომ საუბრობდით, კანონი ლატარიების აზარტული და მომგებიანი თამაშების მოწყობის შესახებ მუხლი 35-ის მეორე პუნქტი არის. ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოს კომპეტენციაში შედის უშუალოდ საკითხი განისაზღვროს, სად უნდა განთავსდეს ესეთი სათამაშო ბიზნესის დაწესებულებები. ამიტომ ფიქრობ, აი ამ კუთხითაც საჭიროა ჩვენ მივმართოთ აცილებლად მერიას და აცილებლად ფიქრობ, რომ იქნება მხარდაჭერა, რომ მოხდეს, სადმე გადატანა ქალაქის გარეთ გინ აეროპორტის ტერიტორიაზე, ეს გინის ტერიტორია მოიძებნება ქუთაისში, ესეთი ადგილი, რომ გადავიტანოთ ეს სათამაშო ბიზნესის წესებულებები. გასაგებია თქვენი პოზიცია ეს ქალბატონ თამარ ამ კითხვასთან დაკავშირებით, რამდენიმე წლის წინ იყო სახელმწიფოს პროექტი კონდა, ხო, აი წყალტუბოში, აი აშენებულიყო კაზინოები და წყალტუბოში მომხდარიყო გადატანა ამ ყველაფრის. მაგრამ შემდეგ ეს პროექტი გაჩერდა და ეხლა არ ვიცით როგორი დგომა იქნება ამ საკითხთან დაკავშირებით ახალმთავრობას და ანუ და საინტერესოა თქვენი პოზიცია და აუცილებლად რაც მეტი ჯგუფი და არასამთავრობო ორგანიზაცია იმუშავებს ამ საკითხის მოსაგვარებლად და სამხალხო საზოგადოების აზრი მკვეთრად ფიქსირდება, ფიქრობ, რომ პრობლემა, ანუ თუ არ მოგვარდება რაღაც წინ მაინც აი წევს ამ საკითხის მოგვარება. შეხება მეორე, ანუ თქვენ აღნიშნეთ აქ, რომ ადგილმდებარეობაზე ჰქონდათ საუბარი და ამ რეკომენდაციებში ალბათ გამოხატული გაქვთ სხვა პოზიციები, სხვა ადგილმდებარეობა. ხომ? დიახ, დავაზუსტებთ.
მისი დროის თვალსაზრისით. ესე იგი, გარდა ამისა, არ შევე ინტერნეტ თამაშებს, ეს ინტერნეტ თამაშები დამეთანხმებით, რომ ძალიან ესეთი პრობლემური საკითხია იმ კუთხით, რომ ჩვენ კონტროლის მექანიზმი არ გვაჩნია, არაერთი არასრულწლოვანი, არაერთი შემთხვევა გვაქვს ისეთი, როდესაც სრულწლოვანი პირის სახელით რეგისტრირდება არასრულწლოვანი. და ნუ ეხა მე თავშე კონკრეტულად დავსახელო, რომელ მასზე მოგსაუბარი და ეს არის პარიმატ ჩაჭერებით თუ სხვა, ნუ ზუსტებისაგან დაკონკრეტებისაგან შევე, მაგრამ ნაწილი ესე იგი არის ისეთი შემთხვევები, როდესაც შინგუსველად არასრულწლოვნები მოზარდები რეგისტრირდებიან და იწყებენ ჩვეულებრივად თამაშს. და მეორე ვარიანტია ისეთი, აი მაგალითად პარიმატჩი მე ვიცი, რომ შესაძ ისი რეგისტრირდება ეს არასრულწლოვანი ფაქტიურად, თუ კი მოხდება ესეთ და რეგისტრირდება არასრულწლოვანი, მათ კონტროლის მექანიზმები ან ის ჩვეულებრივად ის კოდი თუ პაროლი, რასაც აძლევენ შემდგომ თამაშის დაწყების სათვის, მას შემდეგ გაიცემა, რაც გადამოწმდება მისი ასაკი. ბუნებრივია, კაც გვაქვს ჩვენ ასაკობრივი ცენზი და ამ ასაკობრივ ცენზთან დაკავშირებითაც ფაქტობრივად ჩვენ გვაქვს ჩვენი რეკომენდაცია, რომ ვიჭერ ამ საქართველოს კანონში სიგნატარიების აზრები მომგებიან თამაშობების მოწყობის შესახებ კანონში, ეს არის უკვე 31 მოხლი, 21 წელი არის დადგენილი 3 მისა და აზერბაიჯანული კლუბების შემთხვევაში და 18 წელი არის დადგენილი ესე იგი სათამაშო ავტომატების სხვა მომგებიანი თამაშების მოწყობის ადგილებში შემცველთათვის, ანუ ამ 21 და 18 წელი ეს საკუთრივი ცენზია დადგენილი. რატომ გამახვილებული ამ ხსნადრება? აქვე გვიწერია, რომ ეს ორგანიზატორი, ანუ თამაშების მომწყობი პირი, ვის არის ვალდებული, ესე იგი მხოლოდ გონივრული ვადაუძის საფუძველი აქვს, რომ ესე იგი აღნაგობიდან გამომდინარე, ესე იგი ვარაუდოს მან ამ შემთხვევაში ამოწმებს მხოლოდ ამას საკობრივ ცენზს. და მე ვფიქრობ, რომ ზოგი შემთხვევაში ჩვენ შესაძლებელი იყოს 15 წლის და კონდეს ისეთ ფიზიკური მონაცემი, რომ გავდეს თავშოთ 20 სრულწლოვანი, ამიტომ აქედან გამომდინარე მაგას ვერ დავაყრდნობით. ამიტომ ამ ხშიც უნდა მიიღეს იმპერატიული ხასიათი იმ კუთხით, რომ ყველა შემთხვევაში გააკონტროლოს თამაშობის მომწყობმა პირმა, ორგანიზატორმა, სათამაშო ბიზნესის დაწესებულებებში შემსრულებელი პირი. ეს მე ვფიქრობ, ძალზედ საყურადღებოა. და გარდა ამისა, აუცილებლად უნდა შევეხოთ სათამაშო ბიზნესის
ბიზნესის რეკლამის აკრძალვის სანამ რეკლამაზე გადავიდოდით თან აი ეხლა აქ უშოთ შეიძლება რომ ოპონირება გაიწიოთ იმ კუთხით რომ თქვენ საუბრობთ რომ უშოთ არას უწლანი დაიშვება თუმცა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 173-ის პრიმა მოხლე პირდაპირ გვეუბნება რომ და შესაბამისი სანქციებით არის გათვალისწინებული რომ ანუ ამ მოხლით დაწესებულია პასუხისმგებლობა აი ასაკობრივ ცენსთან დაკავშირებით რაზეც თქვენ საუბრობდით ბახნის წინა აქ საუბარია რომ 21 წლამდე ასაკის პირის სამორინეში ან აზერტულ კლუბში სათამაშო დაშვება ან 18 წლამდე ასაკის პირის სათამაშო აპლიკაციებში ჩალენჯი სათამაშო დაშვება მომგებიან თამაშობებში ან და სისტემურ ელექტრონული ფორმით მოწყობილ აზერტულ თამაშობებში მონაწილეობის გაშვება გამოიწვევს აზერტული ან მომგებიანი თამაშობების ორგანიზატორის დაჯარიმებას 500 ლარი და იგივე ქმედება ჩადენილი განმეორებით გამოიწვევს დაჯარიმებას 10000 ლარი ეხლა წესი აზერტული თამაშობების მომწყობი და ორგანიზატორი რომელიც ეხლა ამ საქმიანობას მიზნებს მის ინტერესში არ უნდა შედიოდეს ხო იმიტომ რომ ჯარიმები არის საკმაოდ დიდი და საკებია გეტყვით ესეთ რაღაცას რომ ფაქტიურად ჩვენ შეგვიძლია ესე იგი დავაფიქსიროთ არაერთი შემთხვევა ჩვენმა ერთ-ერთმა უცხოელმა სტუმრმა გადაიღო კიდე სურათი თუ როგორ შედიან არასრულწლოვანი ბოზარდები აი ამ სათამაშო ბიზნესსა წესებულებებში ამიტომ ესე ვერ ვეთქვით არის ჩვენთან ეს ეს კონტროლის მექანიზმი და ვიტყოდი რომ ის კომპეტენციაში შედის ეს უშუალოდ შემოსავლების სამსახურს ეხება და ამაზე უფლებები უნდა გააქტიურდება თუ კი ჩვენ მოახდენთ იგი იმპერატიული ნორმების ჩადება სამ კანონში და გამკაცრებთ კონტროლს ბუნებრივია ისინი შეუდგებიან ამ მოვლების შესრულებას და მე ვფიქრობ რომ ეს შედეგს არ დააყოვნებს ანუ შედეგი წარდა რომ კონტროლის მექანიზმი აუცილებლად უნდა გამოყენდეს კანონში წერია და კანონი არ უნდა დარჩეს ხალხზე თაბახის ფურცელზე დატანილი უნდა აკონტროლებდნენ და ძალიან საინტერესოა ეს მართლა საინტერესოა არ მახსენდება არც ერთი ფაქტი ბოლო პერიოდში რომ მე კლუბი ტოტალიზატორი ან სხვა მსგავსი დაწესებულება დაჯარებული იყოს მსგავსი შემთხვევის გამო ასაკობრივი ზღვარი არ არის დაცული ფიზიკურად შეიძლება ეთხობოდეს ადამიანს ასაკი შეიძლება არ ეთხობოდეს მაინც უნდა მოხდეს ამის გამკაცრება კონტროლზე ახანა და მე მგონი არ იქნება ცუდი და არ გაუჭირდება არც ეს დაწესებულებას აზერტული თამაშების დაწესებულებას და აყნოს რამდენიმე ცოტა
ფაქტორი თუნდაც რომელიც უშუალოდ კომპენსაციად გააკონტროლებს ამ ყველაფერს. მექანიზმები რომელიც ჩადებულია კანონში უნდა მოვიდეს მოქმედებაში. ძალიან დიდი მადლობა რეკლამა ფიცჯეროს ეთერში ჩვენ მალე დავბრუნდებით. ოზემ მნიშვნელოვანი ტექნიკის შერჩევა. რა თქმა უნდა, ექიმის მაღალი კვალიფიკაცია ჯობა და სწორი დიაგნოზა. თანამედროვე აპარატი. გარემო მაქსიმალურად ეფექტურად იმკოლოდ ველით მათთვისაც ჯანმრთელობა ძირფასი კლინიკა ბომბი სლოტ კაზინო კრისტალბეთი გთავაზობთ გრანდიოზულ რომლის საფონდი შეადგენს 100,000 ლარს. აქ გეძლება ჩანსი მოიგოთ Subaru XV. ყოველ ხუთ ჩაბათს თამაშდება 2,000 ლარი და ავტომობილის გასათამაშებელი 12 წალი ბილეთი. ასევე წარმოგიდგენ თანამედროვე ტიპის სათამაშო აპარატს. ყოველ დღიურ გარანტირებულ 2-500 ლარიან და 1000 ლარიან ჯეკპოტს. ჩვენთან ფუნქციონირებს ინტერნეტ ტოტალიზატორი კრისტალბეთი. მაქსიმალური კლიენტები და კომბინაციების დიდი არჩევანით. სლოტ კაზინო კრისტალბეთი. აქციების საზოგადოება სამკერლო კომპანია იმერის სამუშაოთი წევს როგორც პროფესიონალ ქალბატონებს ასე ახალგაზრდებს რომლებიც სათანადო მომზადების შემდეგ დასაქმდებიან საწარმოში ის არის კუთაისი და ასათიანის არამეთი საკონტაქტო ტელეფონი ნები 22 59 19 5 5 3 9 9 სპონსორია პეტროლოფისი საავტომობილო ზეთი LPG იცოდით რომ გაზზე მომუშავე ძრავ შრალი წვა მიმდინარეობს. იცოდით რომ გაზზე მომუშავე ვაზეთი ჭირდება. პეტროლოფისი წარმოგიდგენთ ძრავის ზეთს LPG გაზზე მომუშავე ავტომობილებისთვის. პეტროლოფისის LPG ძრავი იპოვება ისევე როგორც бенზინ მუშაობისას LPG შეიძლება დაიცავს გაზზე მომუშავენების მიერ ავტომობილის ძრავს. ოფიციალური დილერი საქართველოში MS Group Kutaisi Nikias 14A მიკროსაფინანსო ორგანიზაციის სტალის სტუდენტები თავაზობ უნიკალურ შანსს გახდნენ კრისტალის თანამშრომლები. 10 ივლისიდან 10 სექტემბრამდე კრისტალი აწყობს სკოლას. სკოლაში ტრენირებიან შვეიცარიული ბიზნეს საკონსულტაციო ფირმიდან მოწვეული საერთაშორისო კლასის ექსპერტები. ქართველი ექსპერტები
ფიგურები და კვინსტარის გამოცდილი ტრენერები. სკოლის მსმენელების შერჩევა მოხდება კონკურსის საფუძველზე. განაცხადების მიღება ხორციელდება 2013 წლის 22 ივნისამდე. განაცხადების ფორმები განთავსებულია საიტზე jobs.gr.com.g. ინფორმაციისთვის დარეგეთ 25-22-44. იჩქარით გადადგით ნაბიჯი წარმატებისკენ. სლოტ კაზინო კრისტალ ბეთი თავაზობთ გრანდიოზულ გათამაშებას, რომლის საპრიზო ფონდი შეადგენს 100,000 ლარს. აქ გეძლევა შანსი მოიგოთ Subaru XV. ყოველ ხუთშაბათს თამაშდება 2000 ლარი და ავტო თამაშებელი 12 წალი ბილეთი. ასევე წარმოგიდგენ თანამედროვე სათამაშო აპარატებს და ყოველდღიურ გარანტიას 500 ლარიან და 1000 ლარიან ჯეკპოტს. ჩვენთან ფუნქციონირებს ინტერნეტ ტოტალიზატორი კრისტალ ბეთი. მაქსიმალური კოეფიციენტები და კომბინაციების დიდი არჩევანით. სლოტ კაზინო კრისტალ ბეთი. პულის ზოგს მიზნით რეკლამაზე უარის თქმა იგივეა, რაც საათის გაჩერება დროის და ზოგვის მის 24-10-19 ძველი ქალაქის სარეკლამო სამსახური. საჯარო ჩვენ ამბინებს დუმილს, საუბრობთ ყველაფერზე, რაც ჩვენ ცხოვრებაზე გავლენას ახდენს. ჩაერთე მოიფიქრე და ინტერნეტი, მოგვაწოდე იდეები და თემები. გრიფით საჯარო ჩვენ ვსაუბრობთ ყველაზე. დავბრუნდით ძვირფასო რადიო მსმენელებო ეთერში, შეგახსენებ ჩვენ დღევანდელი გადაცემის თემას. ეს არის არასრულწლოვანთა აზრად უთამაშებზე დამოკიდებ ბულება და თამარ შენთან გადმოვალ კითხვით, ანუ საუბრობდით რეკომენდაციებზე, რომლებიც პარლამენტს უნდა, საკანონმდებლო ორგანოს უნდა წარუდგინოთ და საინტერესოა კიდევ რა რეკომენდაცია გაქვთ პარლამენტთან. ნუ თქვენ მოგეხსენებათ, რომ პარლამენტში კანონ პროექტზე ზარტული თამაშების შესახებ მუშაობენ ცალკეული ჯგუფები და ეს ჯერ კიდევ არ არის დასრულებული საკითხი და მე ვიტყოდი, რომ ერთ-ერთი ესე ვთქვათ ხმაურიანი ესე ვთქვათ საკითხი ეს იყო აზარტული თამაშების რეკლამის აკრძალვა შეხებოდა და ჯგუფებს შორის გამოიწვია ცოტა იყოს უთანხმოება ამ საკითხმა და ჩვენ ამ საკითხმაში გამოიწვიოს მინდა რომ ამ საკითხთან დაკავშირებითაც ჩვენ წარვადგინოთ რეკომენდაცია და რატომ რომ ჩვენ თქვით რომ ტენდენციას ვიკვლევდით როგორი იყო მოსარდების დამოკიდებულება აზარტულ თამაშებთან დაკავშირებით და თქვით რომ შევიტანეთ ესე იგი ექვს სკოლაში ეს კითხვარი, სპეციალური კითხვარი და მინდა გითხრათ რომ შეკითხვაზე დაახლოებით 500-მდე მოსარდი გამოიკითხა, შეკითხვაზე ახდენდა თუ არა აზარტული თამაშების რეკლამა
მოზარდებს ეს გავლენა 75%-მა უპასუხა რომ ახდენდა და ახდენს რა თქმა უნდა ეხლაც ამიტომ ეს იმდენად მაღალი მაჩვენებელია მით უმეტეს 500 ბავშვის გამოკითხვიდან 14-დან 18-მდე მოზარდები გამოიკითხეს საკმაოდ დამეთანხმებით 75% არც ეს ცოტა არის და აზარტული თამაშების რეკლამა რომ ისედაც გავლენას ახდენს მოზარდებზე ეს ამას მტკიცება ჭირდება და ამიტომ მე ფიქრობ რომ ამ კუთხითაც უნდა მოხდეს ცვლილების შეტანა და იმპერატიულად დადგენა ნორმის რომ საერთოდ აიკრძალოს ეს აზარტული თამაშების რეკლამა თუმცა ამასთან დაკავშირებით ალბათ პრობლემა შეიძლება იყოს და ოპონენტების გამოჩნდებიან ამ საკითხიდან გამომდინარე რომ ამ რეკლამიდან სხვადასხვა დაწესებულებებში იგივე საინფორმაციო იგივე ტელევიზია რადიო მასმედიის საშუალებებში ში ძალიან დიდი თანხა შედის ხო და აქედან გამომდინარე ერთბალანსია დამოკიდებული ფინანსურად ეს ყველაფერი და ფიქრობ რომ კამათ შეიძლება ისე არ გადაწყდეს ახლა როგორ რა თქმა უნდა ეს იქნება და საუბარი იყოს საერთოდ იმაზე თქვენ მოისმენდით ტელევიზიითაც ესე გადაცემა რომ საუბარი მიმდინარეობდა იმასთან დაკავშირებით აი კრძალა თუ ზოგადად შეეზღუდა თუ აკრძალოს და თანდე რეკლამაში და კანონი არეგულირებს და ეს ყველაფერი ანუ და შემოსავლის უკაცრავად გადაწყვეტენ შემოსავლის მიღების ერთ-ერთი ძირითადი წყარო იმიტომ რომ ფაქტიურად ზეგანას თქვი რომ 1%-ია ბიუჯეტის რაც შედის ეს თანხები ამიტომ რეკლამიდან არის ძირითადად შემოსავალი და ვფიქრობ რომ ძალიან დიდი წინამდგომა იქნება ამ საკითხთან დაკავშირებით საკმაოდ დიდია სხვათაშორის 1% მხოლოდ ამ კუთხით როდესაც შედის სათამაშო ბიზნესიდან ეს არის პატარა არც ისე დიდი პროცენტული მაჩვენებელი აქვს ეთივე მინდა ხალხს რა გვგონცა უნდა ვთქვა რის ხარჯზე შედის ეს 1% ხო კომათი 75% თამაშები არის სამ რეკლამა არის ძალიან მავნებელი და ხდება ეს ხალხი ზეგავ შემდეგაც მიიენ და თამაშობენ. მოდი კუბების შედეგებს ვიტყვით. დიახ, საინტერესოა. უფრო ნათელი გახდება თუ რატომ არ შეიძლება დავდოთ ადამიანის მომავალი ცხოვრება უნდათ 1%-ზე რომელიც დაიხერს. აა კუბა რომელიც ჩავატარეთ მოდი ფია ნიშნავ მიყოლოდ არ იყოს რო ყოფილიყო ჩვენ ტენდენციებს და რისკების შეფასება გვინდო და და ყველა ჩვენ რომ გამოგეთხოთ 500 ადამიანი გაიქცა და დაახლოებით 5 სკოლა იყო ჩართული მინდა უთ
გითხრა აქვე სკოლის დირექტორებს თანამშრომლობისათვის ჩვენ იყო დავა კონკრეტულ 228 გოგონა და სადღაც 90-ზე მეტი ვარიანტი გენდერული თვალსაზრისით განსხვავება თითქმის არაფერი არ იყო არც კვლევის მიხედვით და კვლევა მაჩვენა რომ გამკითხულთა 51% ჯერ თამაშობს ხოლო 7% სისტემატურად გამკითხულთა 75% მიუთითებს რომ სწავლას ნაცნობი რომლებიც თამაშობენ ხოლო ეს ყველა ფიქრებს ზარების დიდი წელი დაკავებული საზარტული თამაშები და მოდი თქვა ეს 500 ადამიანიდან 500 არასრულწლოვანი ადამიანს რო გამოიკითხა 7% იქნება აქედან აზარტული თამაშის სისტემატური მოთამაში არის ძალიან საინგაშო რიცხვი ჯერჯერობი ისინი არიან 18 წლამდე არც და 7% უკვე თამაშობს ყოველ დღიურად კლასში 2-ჯერ 3-ჯერ 4-ჯერ მის ცხოვრების წესჩვეულებრივი წესი აქედან 51% მოკითხულის კიდე თამაშობს სისტემა ზოგჯერ ზოგჯერი თვალისწინებს კვირაში ერთხელ ორ კვირაში ერთხელ სამ კვირაში ერთხელ ანუ რა გამოდის დროთა განმავლობაში შეიძლება 51% გაიზარდოს და გადავიდეს სისტემატურ პროცესებში აქედან გამომდინარე შეგვიძლია თქვა ასევე ონლაინ რეჟიმის პროცესებში ანუ ონლაინ რეჟიმში თამაშობს მოკითხულთა 64% ხოლო პროცესის სახელით დარეგისტრირებული არის 23% მოდი ახლა თქვა ეს რაღაც აღნიშნოთ. ყველა ჩატარდა ანონიმურად. მაგრამ მოსწრებების უმრავლეს მაინც თავს იკავებდა რაღაცების შემოწმებაზე. ჩვენ ეს ყველა რაღაცა ანკეტის რაღაც პროცესობა იყო დატოვებული შემოხაზვის გარეშე. არმი იყო მონაწილეობა ეს მასე იყო დამოკიდებული თავი არის და რაღაც კითხვებს კითხვებში იყო ესეთი აცდენილი პასუხები მაგათ თავიდან თუ პასუხობდნენ რომ არ არ თა შეშე გაკონკრეტებდნენ თამაშის რომ კი თამაშობდნენ ოღონ ინტერნეტ თამაშებს ან თამაშობდნენ რაღაც აზარტულ თამაშებს სნიკერსზე რაღაც და ასე შემდეგ. ანუ დღესდღეობით ამ მონაცემებით, როდესაც გამოკითხული არის 500-მდე და 7% სისტემატურად თამაშობს აქედან ძალიან ბევრი პროცენტი კიდევ თამაშობენ სახელით თამაშობენ მისი ნაცნობები თან კიდევ პლუს 75 ამბობს რეკლამაზე გავლენას ახდენს თავიანთ ცნობიერებაზე ეს არის საგანგოში რიცხვები ეს ყველაფერი ქუთაისის მიხედვით ვაკეთებთ წარმოიდგინეთ მთელი საქართველოს მასშტაბით რო შეიძლება გაიზარდოს ეს процентები როგორ
როგორ შეიძლება ორმა წელმა მომდენო ორმა წელმა კიდე შეცვალოს ეს პროცენტები. ანუ ის 1% რომელიც შედის საქართველოს ბიუჯეტში ასე ვთქვათ გამოწეული არის ძალიან ცუდი რეზულტატით. თუ კიდევ გავაგრძელებთ ამ რეკლამებს, გავაგრძელებთ ამ პროპაგანდას, ფარულ რეკლამას და შემდეგ გარაგნ მნიშვნელობა გამორო კიდევ გაიზარდება. იმიტომ რომ ჩამოყალიბებელი ადამიანი, რომელიც გარდატეხის ასაკშია და ის არის დამოკიდებული და ხდება ვიღაცის ან რაღაცის ზეგავლენის ქვეშ, არ შეიძლება რაღაცისგან ვუბიძგო. არ შეიძლება რაღაცა ზენი ვუთა მარტო რეკლამაზეც ხო არ არის არა? არ არის მარტო. კი ბატონო, არ არის მარტო რეკლამაზე დამოკიდებული, თუმცა ძალიან დიდ გავლენას ახდენს რეკლამა. ანუ რეკლამა არის სხვადასხვა ინტერნეტ რეკლამები, აი სოციალურ ქსელებში მოდებული არის ეს ითამაშეთ, მოიგებთ. პირველი სიტუაცია რომელიც არის მოგება ყურს ჭრის მოზარდს, შედის იგებს ის რაღაც 5-ლარს, 6-ლარს, შემდეგ ცდილობს 5-6-ლარზე მეტი მოიგოს, კიდევ შედის სათამაშოდ, აგებს მეორე ცდილობს ის წაგებული ამოიღოს, ესე გრძელდება რამოდენიმე წელი, რამოდენიმე ძალიან დიდი წელი, დღეები გადადის ლუდომანიაში, შემდეგ და ანუ ფსიქოლოგები მართლაც ამბობენ რომ ნარკომანია ვარესია, იმიტომ რომ ნარკომანი როდესაც იკეთებს იმ თამამს, ფიქრობს რომ იმ დოზაზე მეტი არ უნდა მიიღოს, იმიტომ რომ მოკლავს ის დოზა, ისთვის აზიანი. თუმცა როდესაც უკვე თამაში არის ფულზე, ბევრი თამაშობს ფულზე, იმიტომ რომ ფული ან თამაში თან გაჩნია, როგორც თამაში ზოგი პირდაპირ თამაშობს, ზოგი თამაშობს სიტყვით და შემდეგ უნდა მიიტანოს ეს ფული ადგილზე. ეს ყველაზე ცუდი ტენდენცია, რომელიც გამოიკვეთა, იმიტომ რომ არის მაგალითები, თუ წარსულს გადავხედავთ, ქუთაისში მომხდა რა მსგავსი ფაქტი, რომ მოთამაშია არასრულ წლოვას, შემდეგ წაუგიებდი თანხა 1000 ლარი, 1500 ლარი, ვერ უთქვამს ოჯახის წევრებისთვის, ვერ უთქვამს მეგობრებისთვის, ამის გამო წასულა და მე თავი მოუკლავს. აი გვანცა არ შემიძლია აი თა თვითკლობაზე, როდესაც საუბრობ ჩვენ ვისაუბრებთ, ვინ როგორ უდგება ამ საკითხს, ხა გვაინტერესებს და ფსიქოლოგების და ეკლესია როგორ უდგება და ამ საკითხს, ვისაუბრებთ ფსიქოლოგებზე, ხა საინტერესო ეკლესია როგორ ახსნის ამ ლუდომანიას და საერთოდ აზარტული თამაშების მიმართ დამოკიდებულებას. როდესაც ადამიანი აზარტული თამაშებისკენ არის მიდრილი, ეს ნიშნავს, რომ იგი შეპყრობილია შემაკით. მოთამაშე თავისი ნების უყვარს, უსმოდეს, რომ ადამიანი როდესაც კაზინოში ტოტალიზატორი ან სხვა დაწესებულებაში შედის, ამით ეშმაკს სასწაულს უწვდის. აზარტული თამაშების გამო მრავალი ადამიანი წარწმუნდა,
ადგილად დაღუპულა და ამის ნაშოვნი ფული ყოველად მიუღებელია. Ну იგივე თქვენ რო აღნიშნეთ ხო აი თვითკვლევაზე. როგორ პარმაცი ქულია ვითარშომოს მან არ ჭამოს ეს ნიშნავს იმას რომ საკუთარი ოფლის ნაშოვნი ფული თუნდა არჩინოს კაცმა ოჯახი და არა კაცინო თუ ტოტალიზატორში მოგებული თმის როცა ამგვარ დაწესებულებაში მისვლით აზარტული მოთამაშე პირით იქით აგებს ფულს და არა იქებს ადამიანი ფულს მოყარია ეშმაკი კი ამით სარგებლობს და უბრალოდ ამ დაგვასაცუნებლას აწევს მაგრამ თუ კაცი ძლიერია უფლის მოშიში შეაცხოვრობს ქრისტიანულად ლოცულობს მახუროს მასზე შემოკი ვერსუს გამარჯვებს ეს საუბარი ახლა თქმა უნდა ქრისტიანებზე და ვინც ქრისტიანი არის და მართლმადიდებელი ხა ჩვენს ქვეყანაში სხვადასხვა კონფესიები არსებობს და ხო რა თქმა უნდა ქრისტიანებზე საუბრობ ხო მართლმადიდებელ ადამიანებზე და ეკლესია ვინაიდან პროცენტულად ყველაზე მეტი ჩვენს ქვეყანაში მართლმადიდებელია გამდინარე საინტერესო არის ეკლესიის პოზიცია აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ნუ ეკლესია ესე უთქება ნუ ყველა ალბათ ეკლესიაც რო ესე არ ფიქრობდეს ყველა ადამიანი და ფიქრობს რო ეს არის დამღუპველი ხო ესეა როდესაც ხშირია ესეთი შემთხვევები როდესაც საუბრობთ თუ გინდა ეს გესმის მეზობლებში ან სადმე მივიდა და ეგეთი ამბები ძალიან ხშირია ესეთი დაკიდებული ადამიანები და ალბათ ამდვილად სამწუხაროა ესე ვიტყვი რომ აზერტულ თამაშებით ვინც არის დაინტერესებული ან აზერტულ თამაშებს არ გააჩნია რელიგია არ გააჩნია შეიძლება ესე ითქვას წამს იმიტომ არაფერი არ გააჩნია ანუ სხვადასხვა ასაკის ადამიანები სხვადასხვა ჯულის ადამიანები ყველა თამაშობენ ყველა მოუწოდებს ყველას რომ არ ითამაშო ყველა რელიგია უბრალოდ მართლმადიდებლები გამოყვავენ ყველა რელიგია ხო თავისებურად და თქო მას არ გაჩნია რელიგია არის აზარტული თამაში აზარტი ლუდომანია არის მათთვის რელიგია რომ მიდიან მიდის და თამაშობს მათთვის ეს არის თავარი და მომავალი წერტილი და არ შეიძლება როდესაც ადამიანი გამოდის და ან პლუსა მას აქვე ვიტყვი რომ კარგია ყველა მოუწოდებს ეკლესიაც მოუწოდებს ამ მოუწოდებენ თვითმართველობიდან მოუწოდებენ სხვადასხვა პირები მოუწოდებენ და თითადად ვინც მოუწოდებს გამოდის თვითონაც მოთამაში არის ეხა არავინ არ გამს რომ თვითონაც არ უთამაშია ან არ დაუდია ერთი ლარი ორი ლარი ხუთი ლარი ათი ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანი კი ბატონო ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანი რომელიც დღეს პროპაგანდით არის დაკავებული რომ არის თამაშობ თვითონ თამაშობ ის გამოცდილებიდან გამომდინარე თითქოს ჩვენ გვეუბნება და კარგი მაგალითს გვაჩვენებს მაგრამ მოდი
ესე ვთქვათ, რომ ზრდაცვლას დაკში ნუდომანესთან მუშაობა საკმაოდ ხანგრძლივ დროს მოითხოვს, ამიტომ მნიშვნელოვანია სკოლებში გატარდეს ეგზაცა სპეციალური ღონისძიებები, როგორც სკოლის მოსწავლეებისთვის, ასევე მშობლებისთვის, ასევე პედაგოგებისთვის. ანუ ყველაფერი, ყველა ზომა, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ჩვენ სახელმწიფო არასამთავრობო ორგანიზაციებმა, მოქალაქეებმა, იმისათვის, რომ თამაშების პრევენციის მიზნით მოხდეს მათი აკრძალვა, ან შეზღუდვა, ან ნაკლებად პროპაგანდა. მოკლედ, ძირითადი მიზანი, რაც არის ჩვენი, არის არასრულწლოვანების, ჯერ არ არიან ჩამოყალიბებულები, რომლებიც ადვილად ექცევიან ვიღაცის ზეგავლენის ქვეშ, მათ არ მიცეთ იმის საშუალება, რომ ვიღაცა მოახდინოს მათზე ზეგავლენა. 18 წლის 21 წლის შემდეგ, როდესაც ჩამოყალიბდება და იცის ცხოვრების გადა და მის ცხოვრებას, ასე ვთქვათ, თვითონ განაგოს, მე შეიძლება მან ითამაშოს. თუმცა ამ შემთხვევაში სხვა ტიპის პროპაგანდას უნდა გავუწიოთ და არა ისაც 18 წლამდე ასაკის ადამიანებისთვის არის გაკვეთილი. მაგრამ რეკლამა ძალიან დიდი პრობლემა არის. ჩვენ ვიხმრეთ კიდევაც, როდესაც ამაზე ვიყავთ გასული, რადიო ძველ ქალაქსაც აქვს რეკლამა. ანუ ყველა რადიო, ყველა გაზეთი, მინახავთ ბევრ გაზეთში, სოციალურ ქსელებში, ფარულებები, გადაცემები. აი, ერთ-ერთი მაგალითი შეიძლება ვთქვათ, რასაც საქართველოს 90% მაინც ძალიან პოპულარული გადაცემაა, თუმცა მასში არის მათი დამფინანსებლები ყავთ. ყველა ტელევიზია, ყველა არხზე შეიძლება ითქვას. კი ბატონო, და ყველაზე პოპულარული გადაცემები, რომელიც არის ხალხის უმრავლესობა უყურებს, სწორედ იმ გადაცემებს აქვთ მსგავსი ტიპის რეკლამები. ეს ცოტა გამოსურაც არის, ცუდიც არის. ხო, ანუ თუმცა კანონით დაშვებულია გვანცას საქმე ჩვენ აქ გვაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ ეს კანონით რეკლამა დაშვებულია. ჩვენ ამ შემთხვევაში ეს გმირობას ვერ, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ეს ფინანსური დაინტერესება და შესაბამისად ეხლა სხვა საკითხია მეორე, ის რაზეც დღევანდელ გადაცემაში ჩვენ საუბრობთ, მაგრამ ეს კანონით დაშვებულია და შესაბამისად ჩვენ რავის ვერ ვეტყვით, რომ შენ ეს არ გააკეთო. ამიტომ პრობლემას უნდა აღმოფხვრას, როდ იქედან სადანაც დაიწყო და არა შუა ნაწილიდან. აი, გვანცა მე მომეწონა ეს თქვენი პოზიცია და მე დაგეთანხმებით იმ საკითხთან დაკავშირებით, რომ აი სკოლებში უნდა ჩატარდეს შესაბამისად მუშაობა ბავშვებთან, ახლობლებთან. ეს პრობლემა, ესე რომ ვთქვათ, ძალიან ხშირად უნდა იყოს ამ თემაზე საუბარი. ან იგი
ვე ანტი რეკლამა ამაზ არტული თამაშები ზოგონდეს უნდა მოხდეს მასწავლებლებს და ისეთ ადამიანებს აი იგივე ოჯახშიც ხო ბუდე პრივატ ხა გადავალთ იმ თემაზე ჩვენი გადაცემის პროცედურება როდესაც ზოგადად არასულწუნზე საუბარ მე რამოდენიმე გადაცემა დავთმე არასულწუნებს იმიტომ რომ არასულწუნების თემატიკა არის ძალიან სპეციფიკური და ძალიან სათუთი შეიძლება თქვას იმიტომ რომ არასულწუნებთან ძალიან ბევრი პრობლემა დაკავშირებული ეს არის საზოგადოების ნაწილი რომელიც ჩვენი შესაბამისად სულწუნები ხდებიან და ჩვენი მომავალია აი ეს მეორე პროექტი რასაც თქვენ last course ეძახით ზუსტად ეხება სულწუნების პრობლემებს და მათ შეუძლიათ თქვენ დაგირეკონთ და კონკრეტული პრობლემები მოგიყვეთ თავიანთ თავზე და თქვენ შესაბამისად სამართლებრივ ფსიქოლოგიურ და სხვადასხვა ტიპის დახმარებას უწევთ. აი რამოდენიმე წუთში ხარო ჩავეტიოთ რა ტიპის პროექტია ეს აბარ მოკლედ მინდა თქვა რომ ეს პროექტი ლასკოლი ეს არის ჩეხეთის საელჩოს დაფინანსებით და აქ ჩვენ მსმენელმა შეულია კომპანია რიონის ეთერში რეკლამის სახით ნახოს მორბენალის ტრიკონი თუმცა ჩვენ შეგვიძლია ხა უთხრათ რა ბატონო დიბატონო გეტყვით და შესაბამისად ჩვენი ესე იგი ფსიქოლოგი იურისტი ასახის პრობლემები შეიძლება მოგვა სამართლებრივი პრობლემები იქნება ფსიქოლოგიური სახის პრობლემები იქნება პედაგოგის კონსულტაცია დაჭირდება. სამართლებრივი ალბათ ოჯახური პრობლემა. პრობლემა სიტუაციაში აღმოჩენილ არასრულწლოვნებს მოზარდებს ყველა შემთხვევაში შეუძლია დაუკავშირდნენ შესაძლებლობამისად ამ ტელეფონის ნომრებზე რომლებიც ესე იგი მითითებული ამ ტელეკომპანიის შეუძლიათ აბსოლუტურად კონფიდენციალურად ესე იგი დაუკავშირდნენ მიიღონ კვალიფიციური დახმარება თუ კი ესე საჭიროებათ მათ არაერთი ზარი არის და შესაბამისად ძალიან აქტიურები არიან ამიტომ კონცას უნდა რადიო ძველი ქალაქი გვაძლევს ამის კარგ საშუალებას რომ გავახმოვანო ახაც და აი სრული ტექსტი რაღაც ეს კარგავ თქვა ანუ დავაზობთ უფასო ფსიქოლოგიურ და პედაგოგიურ სატელეფონო კონსულტაციას მოსარდებისთვის და მათი მშობლებისთვის კონფიდენციალურად რა თქმა უნდა ანუ მშობლებს კი ბატონო კონფიდენციალურად დაცული არის და აქვე გამოაცხადებთ ტელეფონის ნომრებსაც შეგვიძლია დავფიქრდეთ ფსიქოლოგ ტელეფონზე 5 5 5 48 16
გოგი 5 5 5 58 19 31. ჩვენი კოლეგები პედაგოგები, ფსიქოლოგები და იურისტები არის ყოველთვის მზადდა ხმარონ დღეების მერ მონაკვეთზე დარეკეთ მიიღეთ უფასო კონსულტაციები თქვენ საინტერესო ნებისმიერ თემატიკაზე, რომელიც უკავშირდება ცირეოდან პრობლემასაც კი მოზარდების მხარეს. თქვენც აი ინტერესოა ის, რომ აი რა ტიპის დახმარებები გასწიეთ, თუ უკვე რა პრობლემებთან ქონდათ საქმე, უკვე რაც გააკეთეთ ამ პროექტის ფარგლებში, ხო? ის საინტერესო и вот ну стали тогда дайцо 2002 წელს сам პროექტის განხორციელება და 4 თვეში ჩვენ ვახორციელებით პროექტის ფარგლებში შემოდიოდა და არა ერთი ზარი როგორც იურისტის და ფუძეს თქვა და ასევე ფსიქოლოგის და педагогის რომელიც უწევდნენ კონსულტაციებს და თემატიკაზე იყო სხვადასხვა ჩემი ანალოგიური ძალიან ბევრი პროცენტი იყო ჩემი შვილი თამაშობს საზარტო თამაშებს და როგორ მოიქცეთ როგორ დავეხმაროთ იყო სხვადასხვა პრობლემები არიქება კარგი რო გავახმოვან რო ფენ ახარ აი ერთი რომელიც ყველაზე ხმაურიანი იყო და ძიმე იყო და რაღაც ისეთი რომელიც არცთვის საიდუმლო არის რო საერთო თამაშები და ჩემი შვილი როგორ მოვიქცე რო და აი გამიწეთ კონსულტაციების მიმართოთ რა და შემთხვევაში რა გააკეთეთ და ამ შემთხვევაში მიმდინარეობდა მრჩევები კონსულტაციები აი როგორ შეიძლება მოექცეს როგორ შეიძლება მიუდგეს შეიძლება გააკეთოს რო ცოტა მოდენ მის მაინც აღმოფხვრას შეამციროს და შემდეგ და ანუ რამდენიც პროექტის დასრულების შემდეგ აღმოჩნდა ეს პროექტი ასე თუ ისე წარმატებული იყო მეორე იყო ერთი ზარი და პლუს ამას ამას წარმატებულობას იმას ნიუტიტებს რომ ეს პროექტი გაგრძელდა და 2013 წელს ანუ წელს კვლავ გაგრძელებდა ამ პროექტის განხორციელებას. ანუ იყო რაღაც შედეგი და ამ შედეგის დასადებად კიდევ აგრძელებთ ასე ვთქვათ მოღვაწეობას. ძალიან კარგი. მე დიდი მადლობა მინდა ხატოთ სტუდიაში მობრძანებისათვის ჩვენ რადიოს მენელს შევახსენებთ რომ ჩვენ დღევანდელი გადაცემის თემა ახლდათ არასრულწლოვანების აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულება ჩვენ ყავდა მოწვევი დღეს სტუდიაში არასამთავრო ორგანიზაცია სამეცნიერო ინტელექტუალური კლუბი თაობათა დიალოგის წარმომადგენლები ჟურნალისტი კვანცა თოთაძე და იურისტი თამარ ხურციძე. იმედი მაქვს რომ მე მინდა გისურვოთ ამ ორივე პროექტზე წარმატება.
და ნახოთ ჩვენი გადაცემა თუ გაგრძელდება ამ თემით ისევ დამინტერესდები თან თქვენ უკვე გეკნებათ საშუალება პარლამენტის აღნიშნული რეკომენდაციები წარუდგინოთ რაზეც თამარ მაისაუბრა და შედეგი მეც მაინტერესებს თუ ექნება ამ ყველაფერს შედეგი აი რეკომენდაციების თვალსაზრისი და წარმატებებს გისურვებთ ჩვენს რადიოს მსმენელებს დავამშვიდობები მომავალ შეხვედრამდე კარგად იყავით რო ჩვენ არ ვამჯობინებთ დუმილს საუბრობთ ყველაფერზე რა ჩვენს ცხოვრებაზე ნასახდენს ჩაერთე მოიფიქრე დაინტერესდი მოგვაწყვეტ